Ყველაზე მასშტაბური კვლევა, რომელიც მიმდინარეობდა 50 სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც, ასევე 17 სხვადასხვა ენაზე და მასში მონაწილეობა მიიღო 1.2 მილიონ ადამიანმა და გამოკითხულთა 64% თვლის, რომ კლიმატის ცვლილება არის გლობალური კატასტროფა. Ეს კვლევა რამ სხვადასხვა ტიპის კითხვას ცემს პასუხს. Მოდი მაგალითად ვნახოთ საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის Facebook გვერდის მიერ გამოქვეყნებული პოსტი. Რა პოლიტიკის გატარებას ითხოვენ მსოფლიოს ადამიანები კლიმატის ცვლილების დასაძლევად? Leva de sări strebis conservația, განახლება de energie, გამოყენება, კლიმატისადმი მეგობრული სოფლის მეურნეობა და მწვანე ბიზნესი და დასაქმება. Ეს გამოკითხვა საინტერესო იმითაც, რომ ის არ ჩატარებულა სტანდარტული ტიპური მეთოდებით და სწორედ ამ საკითხზე სასაუბრო ახლა შემოგვერთდება საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი სოფო ჭიჭინაძე. Სოფო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, რომ გითხრა როგორ ჩატარდა, რა მეთოდებით ეს კვლევა და რა არის რა მნიშვნელობის მატარებელია ის. Salamamshvidobis David, mogesalmebit da tvens maqurebosats mivesalmebit. Didi madloba moqvebistvis da didi madloba am temit gaintereserbistvis. Am gamoqitqvestan dakavshirebit me aseve tvens eterchi mkonda shesadzlobloba ro adres mesaubra ase ro zalyan sasikharuloa ro dges shegvizlia uqe am gamgamuqlebis konkretuli shetegebi tsarvadginat. Es martlats ari zalyan saintereso proyekti, romelits mteli msoplios mashtabit chatarda da es iqo albot qolaze globaluri gamoqleva rats akamde chatarebula gansakutrebit klimatis tsvlilebastan dakavshirebit. Am proyektis saintereso mkhare aris aseve is ro es ari qo traditsiuli kuleva romosats chven vart michveuli ტრადიციული საზოგადოებრივი აზრის კვლევა. ამ კვლევის ფორმატი შეიმუშავა გაეროს განვითარების პროგრამა ოქსფორდის უნივერსიტეტთან ერთად. Და კვლევის დიზაინი იყო შექმნილი მობილური თამაშის სახით. ეს იმისთვის იყო გაკეთებული, რომ კვლევასთან სახალისო თან საინფორმაციო ხასიათი ჰქონოდა და რაც შეიძლება მეტ ადამიანს მიეღო მასში მონაწილეობა. Ასევე ერთ-ერთი სამიზნე ჯგუფი, რომელიც გამოიკვეთა ამ კვლევის დროს, იყვნენ თინეიჯერები, მოზარდები, ახალგაზრდა ადამიანები, რომელთა ასაკი ნაკლებია 18 წელზე ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც ვერც თავისი ქვეყნის მთავრობების არჩევნებში ვერ იღებენ მონაწილეობას თავისი ასაკის გამო და ასევე ესეთი ტრადიციული კვლევების ყურადღების ცენტრში ძალიან იშვიათად ხდებიან. მთელს მსოფლიოში, ესე იგი ძალიან ბევრმა თინეიჯერმა და მოზარდმა მიიღო სწორედ ამ გამოკითხვაში მონაწილეობა, რაც ძალიან გასაფასებელია. შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს იყო არამხოლოდ ხალხის ხმა კლიმატის ცვლილებისთვის, არამედ მომავალი თაობის, ახალგაზრდა ადამიანების ხმა კლიმატის ცვლილებისთვის. გასაგებია, სოფო, ასევე გითხავთ, რა შეგიძლიათ როგ ვითხრათ საქართველოს მონაწილეობაზე ამ კვლევაში და შედეგებზე ჩვენი ქვეყნის? Საქართველო ერთ-ერთი ძალიან აქტიური ქვეყანა იყო, რომელიც ამ კვლევაში ჩაერთო. რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე ის პრაქტიკულად ამ სიის დასაწყისში იყო, ვინც მონაწილეობდა ამ კვლევაში და საფრანგეთს, ინგლისს და ბევრი ევროპის ქვეყანას გაუსწრო. მე მგონი მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები იყვნენ ჩვენზე უფრო მაღლა რაოდენობის მხრივ გულისხმობ და შესაბამისად საქართველოდან ათასობით ხმა მისცეს საქართველოს მოქალაქეებმა სხვადასხვა პოლიტიკას, სხვადასხვა კლიმატთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას, რა ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან დასაფასებელია, რა თქმა უნდა. Აი მაგალითად, ესე იგი მთელს მსოფლიოში გამოიკვეთა, რომ 64%-მა გამოკითხულების აღიარა და თქვა, რომ კლიმატის ცვლილება არის გლობალური გამოწვევა. Ეს მინდა გითხრათ, რომ იმ ფონზე მოხდა, როდესაც აი ამ პროექტის ჩაშვება, ამ კვლევის დაწყება, პრაქტიკულად დროში ზუსტად დაემთხვა პანდემიის დაწყებას, როდესაც მთელს მსოფლიოში საზოგადოების ყურადღება სრულიად სხვა საკითხებზე გადავიდა, დაიწყო ლოკდაუნების მთელი სერია ბევრ ქვეყანაში, შეფერხდა ძალიან ბევრი პროცესი, მათ შორის განათლება, საზოგადოებრივი აქტივობა და ასე შემდეგ. Მაგრამ ამის მიუხედავად, როგორც საქართველოში, ასევე სხვა ქვეყნებში, პანდემიის განვითარებასაც კი არ შეუშვია. გასაგებია, სოფო, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და საინტერესო საუბრისთვის. Ეს იყო საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი სოფო ჭიჭინაძე.